ყაზბეგის მტკნარი წყლის სამეწარმეო ლიცენზია აუქციონზეა. გადაწყვეტილება გარემოს დაცვის სამინისტრომ მიიღო. საუბარია სოფელ აჩხოტის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ მიწისქვეშა მინერალური წყლის საწარმოს 25 წლიან მართვაზე. ადგილობრივები აღნიშნული გადაწყვეტილების უარყოფით მხარეებზე საუბრობენ და შიშობენ, რომ მათ სასმელი წყლით სარგებლობის უფლება შეეზღუდებათ. აჩხოტში დღეს მოამბის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა. დეტალებს რუსუდან ლოლაძის რეპორტაჟში ნახავთ. დააშრა წყარო და აიყარა სოფელი. აი ეს არის ძირითადი და ჩვენ ამ დიდებული წყლის დამთმობი არა ვარ. იმ შემთხვევაში თუ საუკუნეების მანძილზე სოფლის კუთვნილ კლდის წყაროს კერძო მესაკუთრე ეყოლება, აჩხოტის მოსახლეობა სოფლის დაცლით და აქციებით იმუქრება. ყაზბეგის რაიონის ამ დასახლებაში 150 ოჯახი მუდმივად ცხოვრობს. მოსახლეობამ რამდენიმე დღის წინ შემთხვევით შეიტყო, რომ აუქციონზე სოფლის კუთვნილი წყაროა გატანილი. ელექტრონული აუქციონის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, რომ გასაყიდად გამოტანილია აჩხოტის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწისქვეშა მტკნარი წყალი. მოსხმის და სხვა სამეწარმეო დანიშნულების მიზნით. აი აქედან მიგოქვს წყალი და აქედან ვარსებობთ ამ წყლითა სულა. ესა ჯამთველი წყალი. აი აქ ცხოვრობ, აი პირდაპირა. და არც ამ წყლისა ვიცოდი და არც წყაროსი ვიცოდი. ვიღაცა ხონდა მასულიყო, ხონდა ეთქო, რომ დაიცადე, აი სოფელი რა აზრის არის, ჩვენ ამას ვფიქრობთ. პროტესტის ნიშნად ადგილობრივები დღეს სოფლის კუთვნილ წყაროსთან შეიკრიბნენ, რომელსაც სასმელ წყლად იყენებენ. ალტერნატიული წყლის შეყვანა სოფელში ჯერ კიდევ 2 წლის წინ დაიწყო. თუმცა ჩატარებული სამუშაოების მიუხედავად ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ ონკანებში წყალი წელიწადში მხოლოდ 2 თვით მოდის და ისიც დაბინძურებული. წყალი გამოიყვანეს, მაგრამ არის უარგისი. ესე ამის მოხმარება აბსოლუტურად არ შეიძლება. არც დასალევადაური, არც მოსახმარებლად, არც გასარეცხად, არც პურის გასაკეთებლად, იმიტომ რომ როგორ შეკადროთ, მაგრამ აი ეს კიდევ სუფთა არის. აი ეს წყალი მოდის. აჩხოტში შიშობენ, რომ ლიცენზიის გაცემის შემდეგ მოსახლეობა წყაროს წყალს ვეღარ გამოიყენებს და პასუხს ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვენ, რომელსაც მოსახლეობა აუქციონის შესახებ უნდა გაეფრთხილებინა. მე არ ამირჩევია ეს ხელისუფლება იმისათვის, რომ მოსახლეობას არ შეეკითხოს და თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება. არ იცოდით ამის შესახებ? არავინ არ იცოდა სოფლიდან. გვაყენებენ ფაქტის წინაშე. ჩვენ ძირითადად ამ წყაროს ხმარობთ. ჩვენ არც ვიცოდით, ისე გაყიდულა, ისე გაუტანია. ეს აუქციონზე ისე უნდა გაიტანან, რომ აი აქ მყოფმა არც ერთმა მოსახლეობა მე gar ვიცით. ყაზბეგის მუნიციპალიტეტში ადასტურებენ, რომ გარემოს დაცვის ეროვნულმა სააგენტომ წყაროს გაყიდვასთან დაკავშირებით თანხმობა ერთპიროვნული გადაწყვეტილების საფუძველზე გასცა. გამგეობის პოზიციას გეკუთვნებისთან შემოსული იყო წერილი განმეორებით გარემოს ეროვნული სააგენტოდან ამ ლიცენზიის გაცემასთან დაკავშირებით. ჩვენგან იყო პასუხი დადებითი, არ შეხვედრივართ მოსახლეობას. რატომ? წერილი რომ მოვიდა, ახლა ჩვენ განვიხილეთ, რა პირობებსაც გთავაზობდნენ, იქ არ შენდებოდა საწარმო, დასაქმდებოდა ხალხი და ჩავთვალეთ საჭიროების 2 ლიტრი ისედაც იღურება იქ. ადგილობრივ თვითმმართველობაში ამბობენ, რომ აუქციონზე გამოტანილი წყაროდან წამში 7 ლიტრი წყალი იღვრება. გამარჯვებულ კომპანიას კი ლიცენზია 2 ლიტრის გამოყენებაზე ეძლევა. ამიტომ გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს მტკიცებით მოსახლეობა წყლის გამოყენებას შეძლებს. ლიცენზიის გაყიდვის შემთხვევაში მოხდება განმხოლოება და ლიცენზიანტი ისარგებლებს მხოლოდ იმ რესურსით, რაც გასულია აუქციონზე. დანარჩენი წყლის რესურსით სარგებლობის უფლება შეეძლება ადგილობრივ მოსახლეობას, რაც ასევე გათვალისწინებულია სალიცენზიო პირობებში. შესაბამისად, მოსახლეობას ლიცენზიის გაყიდვის შემთხვევაშიც კი წყლით სარგებლობაში ხელი არ შეეშლება. აუქციონის ვადა ხვალ 18 საათზე იწურება. გარემოს დაცვის სააგენტოში მისი შეჩერების მოთხოვნით ადგილობრივი მოსახლეობის საპროტესტო წერილი თვითმმართველობამ 3 დღის წინ გადააგზავნა.